მითხარი ერთი, საქართველოში როდესმე იქნება ნუმიზმატიკა ამის დედა? მე ვესწრები მაგ დღეს? უკვე არ იქნება ისეთ დონეზე, რაფერც იყო წინ. მაგას უნდა ახალგაზრდების შემორტვა საქმეში და მოტივაცია. ხო, მოტივაცია. პატარა ხალავა უნდა დაურიგო ბაღნებს, რომ ფული იშოვონ და მე ენთებიან. მთავრობამ უნდა მოკიდოს ხელი, რომ ნუმიზმატიკას ხელი უნდა მოკიდოს. არც ერთი არაა მთავრობაში და. ან და რა, აბა უთხარი ერთი აეროპორტში რამფერი ექსპერტები ყავთ, უთხარი ერთი რა. მაგარი, მაგარი. ჭო, აეროპორტში მაინც ქართული მონეტას ვერ ცნობენ რა არის, ვერცხლი თუ ოქრო. ისინი უთხარი. რა გითხრეს აეროპორტში ჯერ? მოთხრა რომ ვერცხლის მონეტა არაა ეს ოქროაო და მე ვუთხარი, რომ სერტიფიკატზე აწერია რომ ვერცხლია და ახლა საქართველოს ბანკის თუ არ გჯერათ, ჩემსაც არ გეჯერათ მეთქი. აი, ისწავლეს ჯერ, ისწავლ. ო, ერთი დამწყები უკან ვნახე, ახალგაზრდა ეგ იწვება. აა, ჩვენი ძმა, ჩვენი პატარა ძმა. ვასწავლით და ვასწავლით. საქართველოს გაუმარჯოს მოსკოვიდან. და მოусურვებ ახალგაზრდებს, შეისწავლეთ ნუმიზმატიკა, ნუმიზმატიკა იქ ისტორიაა და ისტორია უნდა იცოდეთ. აბა ყველას კარგად და მოკითხო. ყველა ქართველ ნუმიზმატებს შემოვევლე და აი, შალხიძეით გავიდე უნდა ერთი რა.